ღვთისმ ძვერვალზე ცისმახლობლად მერცხლის ბუდედ რაღაც მოჩანს. თვალთის არის შენატყორცი, ვერ არჩევს მის სიგრძეს და განს. ის ბაცხა მღვიმის პირად მიწნული და მიგრეხილი. დრო და ჟამის შესაფერად ზამთარ თბილი, ზაფხო გრილი. როდესაც მთა ბარს და ვაკეს ემუქრება წარღუნა ღელვას, ფაცხაც ღრუბელს გარსი ბურავს, ეკრძალება ჭექა ელვას. მაგრამ როცა დახქათქათებს თავზე, იქვე მზედა მთვარე და თვალის წინ ფიან დაზადეფინება არემარე, მაშინ ფაცხა უბრალობით მომხიბლავად ლამაზია და იმასთან ყველა ტყუის რაც კი ციხე დარბაზია. გზა მიუძღვის საცალფეხო, მიხვეული, მოხვეული. მასზე გამბრელს უნდა ჰქონდეს მარჯვე თვალი, ტკიცე გული, ანუ ხავდეს რაში ცხენი, მთაში გაზრდულ გამოწვრთნილი. კლდიდან კლდეზე გადამფრენი უში შარიდათან ფრთხილ. ამშურეულ ფაცხამ ღვიმეს ვინ ხპატრონობს, ვისი არის და საამო კარმიდამოს ვინ შესტრფის და ვინ შეხარის. ერთი ვინმე ახალგაზრდა აფხაზია, ამ მთის შვილი, რთულ ცხოვრების უარმყოფი, ცირედითაც კმაყოფილი. კარგი თოფი, კარგი ხმალი, კარგი ცხენი და ნაბადი, რა სინათრებს სხვას ამის მეც კაცი, მისებრ და ნაბადი. მხოლოდ ერთს კი და ის ერთიც არის მარტო სიყვარული, რითაც მხოლოდ ქვეყნიური ნეტარება არის სრული. ბედმა ესეც არ დააკლო, განასხვავა ვით რჩეული. სიყვარულსა მის მონაშუკს მიაშუკა სიყვარული. ერთი თვე არაც რომ ცოლად მიიყვანა ვინც უყვარდა, ვისაც გულში ცასქვეშეთი შეუწონა, შეუფარდა. ნაზიბროლა სახელია, სამეგრელო სასულია. მოწყვეტილი ცით ვარსკვლავი ედემ სალვა და სულია. ელფერობით ვარდი არის, სინაზით კი მორცხვი ია. დრფობისათვის ჯერ პირველად გულის კარი გაუღია, ცადა ქვეყნის შუამავლად მიაჩნია მას აფხაზი. გულში გულს დებს, სულში სულს ცვლის, ხორცზე წმახვნის სუროვაზი. ნედავი მათ სიყვარულს და მათ უხმო აღსარებას, ერთად ჰგრძნობენ ამ ქვეყნადვე სასუფევლის ნედარებას. მაგრამ ხანგრძლივეს სოფელი გაახარებს ვისმეგან, თაფლში ურევს მწარე ნაღველს, ტრისას მისი გამოცანა. რომ აღარ ჩანს თითი თვალთან მიტანილი, ცამრის ხანებს ელვა ჭექამ ნადირსაც კი უფთხო ძილი. მქარი ზუმის გულსაკლავად, წვიმა უშვებს კოპის პირად, ხანაქ ხანიქ მადღრეებში გავარდება მეხი ხშირად. თითქო მართლა თვით ჯოჯოხეთ ზაუშვია ქვეყნად ზარი, აიტანა შიშის ქარმა თანასწორად მთა და ბარი. ამ დროს ღუმე თვით ეშმაკი ძეძებს ძრწოლით თავშესაფარს, მაგრამ და ეხაც მგზავრი სტუმრად მოსდგა აფხაზის კარს და ურ გადახმამისა. გამომხედეთ, ვინ ხართ შინა? სტუმარი ღვთის კარზე ვდგავარ, ცხენს და კაცს დაგვინდა ვინ. გაუკვირდა აფხაზ და სთქვა, ამ თავს ხმაში ეს ვინ არის? შეუკიდა ცეცხლს და
უცბად გამოაღო ბაცხის კარი. გავიდა და შემოუძღვა ფეხებამდე დასვალებულს. მიიყვანა ცეცხლის პირად. უდგამს სამ ფეხს კამს დაღალულს. ხმას არ იღებს ჯერ სტუმარი. ნაბდის თასმებს ნელა იხსნის. თოპირი აქვს შებუდნული ყაბალახით და იცინის. ჯერ ნაბადი მიაყუდა. ბნელ კუთხისკენ მიდგა წყნარა. დაბალში ყირომ გადიძრო. მოტრიალ და უკანჩქარა. მასპინძელო, სიცილით თქვა. წახდა ჩემი ხუმრობაო. ვერ მიცანი თუ გეწყინა ეს უდროო სტუმრობაო. საფარ შენ ხარ? ენაცვალოს ძიძის შვილი მაგ შენს თავსო. ეს თვალები რაღაც ნახვენ შენს უკეთეს სანახავსო. მოეხვია, გადაკოცნა როგორც ძმა და თვისი ტოლი. და მერე კი გააღვიძა შიგნით მწოლი მისი ცოლი. შეეხვეწა. აბაჩქარა, მომზადე ვახშამიო. შორი გზა აქვს გამოვლილი, არ ექნება ნაჭამიო. არა ბათუ, ვახშამს არ ჯამ. არ მცალია იმისთვისო. მე სხვა მადა მაქვს აშლილი. სვანაირი გულის თქმისო. უპასუხა და მოუყვა. მინდა გითხრა ჩემი ჭირი. დღემდის მტკიცე პირიანსა დღეს მიტყდება ძმაო პირი. ალმასხიც ხომ კარგად იცნობ. თავმომწონე ინალიფას. მის ცხენსა და მის იარაღს ვერ მინდასდებს ღირსე უფას. ვაჟკაცია თვალდანატი, ცხენოსანი უებარი. მეტოქია ჩემი მხოლოდ ერთადერთი საშიშარი. შორს გაისმის მისი ქება. ჩვენშიც ხშირი სტუმარია. ბიჭობით და სილამაზით ქალებიც კი გადარია. ერთი მხოლოდ ზია ხანუმ არ ადაგდებს, არც უყურებს. რადგან იცის, რომ სხვებსავით იმას ის ვერ იმსახურებს. ზია ხანუმ შენც კი იცი, რომ მშვენებით განთქმულია. ბევრი კარგი ახალგაზრდა მისი ეშხით დაბმულია. თვარესავით ხელუხლები სხივებს ფენს და არ ვისათბობს. მომხიბლავი შორეულად თანასწორად ყველას ატკბობს. ჯერ გახალავს, მიჰიბირებს, დაიმონებს, იგდებს ხელში, მერე უნდა გამოსცადოს, აგდებს მის მსხვერპლს განსაცდელში. მეც მომხიბლა ჯადოსანმა. დამამარცხა და მიმონა. და თუ ქალი მაჯობებდა, არ ფიქრობდი, არ მეგონა. დამაჩემა, თუ გიყვარვარ და ხარ ჩემი მოგვარეო, ინალიფას ლურჯა ცხენი ამ სამ დღეში მომგვარეო. ინალიფა მის ბედაურს არ დაუთმობს ნებით გამჩენს. და თუ ვინმე ძალას იხმარს, შეაკვდება, არ შეარჩენს. სხვა გზა არ მაქვს. მოპარვაა მხოლოდ ერთადერთი ღონე. თუმცა კი სხვა დროს არ იკადრებს ამას კაცი თავმომწონე. აი, რისთვის მოუსულარ აქ ჩემო კარგო მეგობარო. მე მინდა, რომ ალმასხიტის ლურჯა ლაფშა მოვიპარო. უსმინა ძიძის შვილმა. ყველა კარგად გაიგონა. მაგრამ საქმე მუგუღმართმა შეაწუხა. დააღონა. უთხრა. წუხვა რომ ეგ საქმე. უკადრისი გიკისრია, მაგრამ რადგან სიყვარულის ტკბილი სენი შენ შეკრია, გზა აღარ გაქვს. უნდა გული დაუდვა და იმსახურო, რომ სატრფოს წინ შენ სირცხვილის სოფლი აღარ მოიწურო. მისოცნებას მის გულის თქმას უნდა მიხვე, დაიმონო. გინც სიცოცხლეც შენი ტკბილი, წარეს სიკვდილს შეუწონო. ეს შენ ციცი. არ ხარ ქვეყნის უცადი და უმეცარი. სავაჟკაცოდ გამოსული, უდრე კიდე უშიშარი. მაგრამ მარტო უშიშრობა ძლევისათვის არ აკმარა, თუ სიფრთხილეც გონიურული დროზე მას არ დაეხმარა. ერთმანეთის მინა მსგავსი. შიში სხვა, სიფრთხილე სხვა. ისე როგორც სხვადასხვა ღვთის წყალობა და ღვთის რისხვა.
რომ მიდიხარ, სად მიდიხარ? მართალია გიჭრის თვალი, მაგრამ ჩვენში როგორც უცხოს აგებნევა გზადაგვალი. შენი საქმე მე მომანდე. მე ვიზამ შენს მაგივრობას. ან მოგიყვანი მცხენს, ან თავს შევწირავ შენს მეგობრობას. შენეგ დარჩე. ვეიძინე. გამოშურდი ცეცხლის პირას. და თუ დამრჩა გამარჯვება, მაშინ მოგთხო ფეხის კირას. გაეხუმრა. გამოეწყო სამგზავროდ და გავლო კარი. მიდის. ელვა გზას უნათებს და დახსო ის თავზე კარი. ირიშრაჟე. კარი ჩადგა. გადიღარა დადგა დარი. ლურჯ ბედაურს მოაგელებს მეგობრისთვის მეგობარი. მოიყვანა. დააბადა. შინ შევიდა წყნარ. ფრთხილად. გრძელ ნაბაჩი გამოხვეულ სტუმარს ზინავს იქვე თბილად. აუარა გვერდი. მიდის იქ, სადაც ისე გულება, ვინც სიცოცხლეს ურჩევნია, სულს წირავს და თავსევლებ. გულში ამბობს, ერთს დავხედავ, ტკბილად მძინარ ნაზიბროვას. თუ გაუძალ გულის ცგერას, სულის ბრუნვას, ხორცის ჟრჟოლას. სასოები ჩედის ქვაბში და რას ხედავს იქ საგვირველს? ნაზიბროლა ჩუმად სტირის. პირსი ხოკავს, იკაცრავს ყელს. თმაგაშლილი ტინის კედელს თავსახლის და ხმას არიღებს. მინგრეულს და მონგრეულს ახედავს იქვე, მის ქვეშ აგებს. მიხვდა ქმარი, რაც მომხდარა. ზარმა დახკრა, ელდა ეცადა, რომ კრინტიც არ დაუძრავს იქვე, ხმოდ ჩაიკეცა. დიდხანს სიჯდა რეთ დასხმული. უყურებდა ცოლის ტანჯვას. ბოლოს ღონე მოიგრიფა და მოეგო ისევ ჭკუას. მივიდა და უთხრა მტირალს. მუსტირი კენეცვალე. რაც გინახავს სიზმარია და ივიწყე ისევ მალე. ყოველგვარი მოსავალი კაცის თავზე უნებური. ღვთის რისხვა და ტყუილად ბედს რას უჩივი? რა დემდური? გადაიგდა გულიდან ეგ ცრუ ზაპარი და სიზმარი. მე და შენი სიყვარული წმინდა არის. ვით ლამპარი. მოეხვია და ცრემლები ამოუშრო თვალში კოცნით. დააწყნარა. დაამშვიდა ალერსით და ბევრი ხვეწნით. მაშინ მხოლოდ გამობრუნდა სტუმრისაკენ და უთხრა ეს. ადე ძმაო, გაღვიძებას არ აპირებ მგონია დღეს. წამოვარდა ზეზე საფარ, შემკრთალი და დარცხვენილი, მაგრამ როცა მშვიდ სახეზე შეამჩნია მას ღიმილი, გაიფიქრა. მადლობა ღმერთს, არაფერი შეუტყვია. თუ არა გულმკერდს გამიხვრეთ და ხანჯლის წვერი დაანტყვია. არ უთქვამს ქალს, რაც შეუცოდე. ჩანს ნამუსი შეუნახავს. ჩემს საქციელს სამარცხვინოს ვინ გაიგებს? ვინ დამზრახავს? მერე უთხრა მის ძიძის შვილს. გატყობ რომ ხარ კმაყოფილი. შეესრულე განა ჩემი ძნელი ნატურა და სურვილი. შევასრულე. მოგიყვანე. დროა. აწ კი გაეშურე. ნუ დამზრახავ საკადრისად, თუ რომ ვერას გემსახურე. ხანისას თქვეს. ხანისას თქვეს. ისაუბრეს ჯერ ერთხანად, მერე წყალიც მოუტანა მას ხელ პირის დასაბანად. გამოაწყო. არ დააკლო რაც წესია სამსახური, რომ სტუმარი არ გაუშვას გულნაკლი და უმადური. შეუგაზმა ცხენი. შესვა.
თვითონ შეჯდა ნაკურდალზე და ორიემ მათრახები ატკაცუნ ზერთხანს ძალზე. გაახურეს მათ ცხენები, ააღელვეს, ააჩქარეს და ვიწრო გზით ის დაღმართი სულ კონტრუშით ჩაატარეს. რომ ჩავიდნენ, შორი ახლოს მინდვრის პირად იქვე დაბლა. მას მინძელმა შეაჩერა ცხენი და ხმა იმავლა. საფარბეგო, პირშავობა შენი ვიცი, შემი ტყვია. და დღეიდან ჩვენ ორ შუა მოციქული არის ტყვია. არასკვარა, არც მე გკითხავ. არის ზოგი შეცოდება, რომ სათქმელად საძნელო არც შენდობა უხერხდება. ახლა წადი და მეკარგე, ფრთხილად არსაც შემეღარო, რომ ცუდ გულზე უცაბედად შენი სისხლი არ დავღვარო. ეს რომ უთხრა, შეკრთა საფარ, გაშრა. ფერი დაედვა მკვდრის, ჩაუვარდა ენა პირში, გაქვავდა და აღარ იწვრის. წლივს წარმოსტყვა. მართალი ხარ, აღარა მაქვს მე სათქმელი. შემაცდინა თვით ეშმაკმა. დადამრია ცოდვის ხელი. შენი ტყვე ვარ. ა, ხომ ხედავ, იარაღი დამიყრია. სასიკვდილოდ ჩემი ნებით შენ წინ თავი დამიყრია. ჩემ სიცოცხლეს სიკვდილი ჟობს, მომკალ. ტანჯულს რამ მიშველე, მას ღვევინე რა ჩეკცოდე. სინიდისი გამიმრთელე. შენ ვერ შეგეხება სასიკვდილოდ ჩემი ტყვია. დედი ჩემის გაზრდილი ხარ. მისი ძუძუგი წოვია. რაც ქვეყანას მიაჩნია რჯულზე უფრო უმტკიცესად, რომ გასტეხე ის გეყოფა სიკვდილამდე შენ საგნესად. წადი, ჩემგან შენდობილი, მაგრამ შურს კი დამშვიდობით. დღეიდან ჩვენ წმინდის გულით ერთმანეთს ვერ მივენდობით. მაგრამ ერთს კი დაგავალებ, ამისრულე უეჯველად, რომ მიხვიდე ყაბარდოში, იცოდე, რომ სულ პირველად წადი, ნახე ის მოძღვარი, ვინც შვილივით გამოგზარდა და უამბე შენი პირით, რაც სირცხვილი დაგემართა. გადმოხდა და ლურჯი ლაფშა მის სახელში. ჩააბარა, უტრიალდა და აღმართი ძლივს. ბარბაცი დაიარა. არც გვარით, არც ვაჟკაცობით, არც სიმდიდრით, არც ქონებით. ჰაჯი უსუფ ცნობილია მხოლოდ ჭკუით და გონებით. ჭირში, ხინში, საზოგადოდ უმისობა არ იქნება. ხელის გულზე უწერია თვით მაჰმადის წმინდა მცნება. ზღვა და ხმელი მოვლილი აქვს, მნახველია ცა და ქვეყნის. ჯერ ისევე ჯანმაგია, თუმც არ არის კი მცირე ხნის. ხელფეხს ერჩეს, თვალსაც უჭრის, არ ტყუილი ქადილია. სადაც კია გვარიშვილი, ყველა მისი გაზრდილია. საფარბეგიც მან გაზარდა, ისე როგორც ხვები ყველა. მაგრამ მარტო წრთნა რას იზამს თუ ბუნებამ წარუშვა. სწორედ ამ უსუფთან მიდის ახლა საფარბეგი, მორდუობის გამტეხი და ჩოულების გადამდეგი. ეუბნება ყოველი ფერს, უნებურად რაც შეემთხვა. ცრემლების დის და ეჩრება ბურთად ყელში მწარე სიტყვა. კურს უგდებდა ჰაჯი უსუფ, სახე მოინაღლიანა. სიდიადე ამ მუხთლობის თვალწინ გაისიგრძეგან. ოხრით კითხა: მერე რომ გაიგო რას თქვა ქმარმა. მაპატივა შეცოდება, როგორც ძმამ და მეგობარმა. მხოლოდ ეს კი დამავალა, ნახე შენი გამზრდელიო. და მაგ შენი საქციელის პასუხს მისგან მოველიო. მესმის და პასუხიც ჩემი
მხოლოდ ეს არიო, რომ ნამუსის გასაწმენდად ჩემი ხელით სისხლს დავღურიო. შეაყენა ზედა ფეხზე მან დამბაჩა გატენილი. მორჩილებით გულმკერდს უშვერს საფარ მისი გამოზრდილი. მაგრამ უსუპეუბნება. შენ სიკვდილის რა ღირსი ხარ? სასიკვდილო მე ვარ მხოლოდ რომ კაცად ვერ გამიზრდი ხარ. წარმოსთქვა და საფეთქალში მიიჭედა ცხელი ტყვია. ჩაიკაცა სულთან ბრძოლი. წამლის კვამლში გაეღვი.